1891 წელს ბათუმს ტომსკის თეატრალური დასი ეწვია. ანტრეპრენიორმა წარმოდგენისთვის ერთი შენობა შეარჩია ტფილისის ქუჩის 17 ნომერში. ბელგიელმა კომერსანტმა მარშომ შენობა ჯერ კიდევ პორტო ფრანკოს დროს ააგო ხეტყის მასალების საწყობა და მთლიანად ლითონისგან იყო ნაშენი. ამის გამო ბათუმელებმა ახალ თეატრს რკინის თეატრი შეარქვეს. შენობას ფასადი შეუცვალეს. შიგნიდან ხით მოაპირკეთეს, ამფითეატრი ლოჟები და გალერეა გამართეს. ფეხზე მდგომელთა ჩათვლით თეატრში 900 ადგილი იყო. ყველაზე იაფი ბილეთი გალერეაზე იყო 35 კაპიკად, ხოლო ყველაზე ძვირი ლოჟა 5 პერსონისთვის 9 მანეთი ღირდა. თეატრის ისტორია ბათუმში რკინის თეატრით არიწყება. ამ დროისთვის უკვე გვაქვს არცთუ სიცოცხლის უნარიანი სხვადასხვა კერძო თეატრი: ანანიევის, შმაევსკის, საოჯახო ბაღი, ოფიცერთა სახლი, მაგრამ რკინის თეატრმა ერთბაშა დაჩრდილა ყველა. აქ მართავდნენ წარმოდგენას იმდროინდელი ევროპის სამყარო დასები. 1923 წელს ამ სცენაზე იცეკვა მსოფლიო ხორეოგრაფიის ვარსკვლავმა აისედორა დუნკანმა. სახელდახელოდ შექმნილმა რკინის თეატრმა 33 წელიწადში არსება და 1924 წლის 28 დეკემბრის დიდხულობამ დაანგრია. მერე მის ადგილას ახალი შენობა ააგეს და შიგ ცირკი გამართეს. მერე ისიც დაანგრიეს და უფრო დიდი ცირკი ააშენეს 1951 წელს.